ვიკა კალანდიას რუბრიკის ჯერიც დადგა. მისი დღევანდელი სტუმარი არის საოცარი, გენიალური, ფენომენალური მუსიკოსი გიორგი გიგაშვილი, რომელსაც გუშინ კონცერტი ჰქონდა კონსერვატორიის მცირე დარბაზში და აუცილებლად ხაზგასმით უნდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ესწრებოდა მის კონცერტს და ეს იყო ჩემთვის ძალიან სასიხარულო, გარდა იმისა, რომ უფროსებიც იყვნენ, პროფესიონალებიც და ის არის მათი შეფასებაც ვნახეთ სოციალურ ქსელში, მათი ყველაზე ობიექტური და პროფესიონალური. მაგალითად, ნიკოლოზ რაჭველი წერდა, რომ მიუხედავად მისი პატარა ასაკისა, ის უკვე დიდი მუსიკოსია და მაგარია რა. ხო, ძალიან მაგარია. ჩვენმა პროდიუსერმა დღეს დაწერა, რომ არსებობსო გიგაშაო და არსებობენ ნიჭიერი ადამიანები. ხო, და გიგაშა არის ყველასგან გამორჩეული და ვნახოთ, როგორი გამოვიდა ვიკას და გიგაშას საუბარი. ნამდვილად ფენომენალურად ნიჭიერი, გამორჩეული მუსიკოსი გიორგი გიგაშვილია დღეს ჩემი რუბრიკის სტუმარი. გიგაშა, ასე ვეძახით მეგობრები მას. ამ ძვირფასო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალე ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა შენ და ძალიან მიხარია, რომ მე ღირსა აქ მოსვლა. შენი მიზეზის გამო ვერ გწერდით, მხოლოდ შენი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მუდმივად მთელი მსოფლიოს მასშტაბით გაქვს კონცერტები სხვადასხვა ადგილას, გელოდებით როდის მოიცლი ჩვენთვის. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ვიკა. და ყველა სტუდიაში აქედან მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით. სულ ცოტა ხნის წინ ბერლინის ფილარმონიაში გერმანიის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად პროკოფიევის მესამე საფორტეპიანო კონცერტი შეასრულე. სამწუხაროდ მე ვერ დავესწარი, მაგრამ ჩვენი ბევრი საერთო მეგობარი იყო ამ კონცერტზე და ზუსტად ვიცი, რომ დარბაზი დაინგრა აპლოდისმენტებით. მოდი გაიხსენე ეს დღე, მითხარი რამდენად კმაყოფილი ხარ საკუთარი თავით და ამ კონცერტით. რაც თავი მახსოვს, სულ ყველაზე დიდი ოცნება იყო, რომ ამ დარბაზში დამეკრა. მითუმეტეს შევასრულე ჩემი საყვარელი, ყველაზე საყვარელი ნაწარმოები და პირველად ცხოვრებაში ვიყავი ჩემი თავით კმაყოფილი. ყოველი წამინდა, ყოველი ჯულთით ვისიამოვნე. და მართლა საუკეთესო დღე იყო. იმედი მაქვს, კიდევ იქნება ერთხელ მაინც. ბევრჯერ იქნება დარწმუნებული ვარ მე ამაში. ლეგენდარული მარტა არგერიხი. ის რომ შეგამჩნევს, შემდეგ მისი სტიპენდიანტი და მეგობარი გახდები. ეს უკვე ნამდვილად იმას ნიშნავს, რომ გამორჩეული ხარ. მითხარი, როგორ გაიცანი შენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პიანისტი და ასევე შვეიცარიაში სწავლის და ცხოვრების ერთი წელიც შევაჯამოთ. ერთ-ერთი არა, ყველაზე. ყველაზე ძალიან მიყვარს. 2011 წლიდან როცა მის დაკრულ პროკოფიევის მესამე საფორტეპიანო კონცერტს მოუსმინე, იმის მერე არ გასულა ერთი დღეს, რომ მის რომელიმე ჩანაწერი არ მომესმინა და ფირსაკრავი არ მაქვს სახლში და მისი ყველა ვინილი მაქვს და ანუ ალბათ ხვდებით, რომ ძალიან სიგიჟემდე მიყვარს და 2019 წელს ვიყავი ესპანეთში ერთ-ერთ კონკურსზე, სადაც თავი ჟიური იყო მარტა და მან გადმოცა პირველი პრემია და მაქედან იწყება უკვე ჩვენი ურთიერთობა ესეთი. მანვე დამაფინანსა ერთი წლით, ასევე უდიდესი მადლობა ლიზა ბათიაშვილს, მაგრამ ამ ორი ადამიანის მხარდაჭერა რო არა, მე იქ არ ვიქნებოდი, სადაც ვარ ჟენევაში სწავლის ერთი წელი რომ შევაჯამოთ, იყო ძალიან ნაყოფიერი. პირველი წელი იყო, როცა სრულიად მარტო მეგობრების ოჯახის, რა ვიცი, სანაცნობო წრის გარეშე ვიყავი მოშორებით სხვა ქვეყანაში. ყველა ადამიანის ცხოვრებაშია საჭირო მომენტი ეს, რომ მოშორდეს თავის კომფორტის ზონას და ცოტა ხნით მაინც მარტო იყოს. გიორგი, მადი რა გაგვაცანი შენი მთავარი გულშემატკივრები, შენი ოჯახის წევრები, ვისთან ერთად ცხოვრობ თბილისში? ჩემი მთავარი გულშემატკივრები არიან დედა ჩემი, мама ჩემი და დედა ჩემი. მოდი აი ამ სამ ტოპს ვიტყვი. დედა ჩემმა ფაქტობრივად მისი ცხოვრების ბოლო 15 წელი გადადო და ანება მუშაობას თავი. რა მოვალეობებით შეიძლებოდა რომ ქონდა ყველა აითვისა 100%-იან დონეზე და ერთად ვითარდებოდით, ერთად მეცადინეობდით, სულ ერთმანეთს ვეკითხებოდით აზრებს და ის რო არა, მართლა არც დავუკრავდი, არც ვისწავლილიდი არსად, ასე ესევე უნდა აღინიშნოს мама ჩემის როლი და
ჩემი მეორე დედის დეიდა ჩემის როლი, იმიტომ რომ როცა ამ ზემო ჩამოსულ საქმეებს და მოვალეობებს ბრწყალებში დედა ჩემი ვერ ახერხებდა, სულ იყო იქ დეიდა ჩემი და რა საქმეც არ უნდა ქონოდა, ყველაფერს მიატოვებდა, რომ ჩემ გვერდით ყოფილიყო და ამის გამო ვარ მათი ძალიან ძალიან დიდი მადლიერი. ძალიან მიყვარს მე და მოკითხვა ჩემგან აქედან ბევრი კოცნებით. შენს პედაგოგებზეც მინდა რომ ვისაუბროთ. ადამიანებზე, რომლებმაც სწორი მიმართულება მისცეს შენს ნიჩს. ერთ-ერთი მთავარია რეზო მასწავლებელი, ხო მართალი ვარ? ბატონი რევას თავაძე. მოდი მოგვიყევი თქვენს მეგობრობას. იცით არის ჩემი მუსიკის მასწავლებლების ჯაჭვი არის ძალიან ლოგიკური, იმიტომ რომ პირველმა მიმიყვანა მეორემდე, მეორე მესამემდე, მესამე მეოთხე ხემდე. პირველი იყო სულ პატარა რო ვიყავი 5 წლის ბელა ფრანგიშვილი, რომელმაც უამრავი რაღაც საბაზისო მომცა, რაზეც უკვე მომავალში ვაშენებდი ყველაფერს უკვე. აქედან წავედი უკვე ლალირჩეულიშვილთან და შემდეგ უკვე მის მეუღლე რეზო თავაძესთან. რეზო თავაძე იყო უკვე მეორე ოჯახი და თუ ავიღებთ ღირსეულ ადამიანს, ის თვისებები აუცილებლად უნდა ქონდეს, რაც რეზო მასწავლებელს ქონდა და რაც მან მასწავლა მე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იმედს არ ვუცრუებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ განვითარების გზას რასაც გავდივარ, მის იქ არის ასევე მეორე უნიჭიერესი დრამერი ნიკა მარგველაშვილი, რა კავშირიც მაქვს ნინისთან და ჯანგოსთან მუსიკალურად, ოღონდ ორივესთან ძალიან დამოუკიდებელი, მაგრამ როცა უკვე სამივე ერთად ვაკეთებ ძალიან ბუნებრივი და შერწყმული, ისეთი არავისთან არ მაქვს. მაგრამ ასევე სხვა მუსიკალური მეგობრობა და მუსიკალური ძმობა მაქვს კატო კვარაცხელიასთან. მასთან როგორც ვუკრავ და მღერი ქართულ მუსიკას და ის როგორც მღერის ქართულ სიმღერას, გონია რომ ეგრე არავინ არსად მიხარია, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქართული სიმღერით დაგვეწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქართველებს რა განძიც გვაქვს, იმათში ერთ-ერთი მაინც არის ქართული მუსიკა და სიმღერა და მისი ახლებური ვარიანტი, რომელიც მოერგება ამ ეპოქას და დღევანდელი დროის გემოვნებას, ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ მოძველ და უკვე ძველი არანჟირებები ვიცით ყველა ის ადამიანი, ვისაც პატივს ვცემთ და ისინი იქნებიან ყოველთვის ჩვენი გიდები მუსიკალურად, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ვიტყვით ახალ გაზდა თაობის სათქმელს და ეს არის ყოველთვის ჩვენი მოწოდება, რომ ვაკეკეთოთ ის, რაც მნიშვნელოვანია დღეს. გიორგი, რას თვლი შენს ყველაზე ღირებულ პროფესიულ მიღწევად? მარტა არგერიხთან დამეგობრება ბრწყალებში, იქნებოდა ბერლინის ფილარმონიაში დაკვრა, რეებით თქვით უკვე კარნეგი ჰოლში დაკვრა, ალბომის ჩაწერა, რომლის დებიუტიც იქნება აპრილში გერმანიის ერთ-ერთ ყველაზე კარგ ხმის ჩამწერ ლეიბლთან, ალფა რეკორდსთან ჰქონდა ესეთი შეთანხმება და ჩავწერეთ უკვე. განმეორდები და რეზო მასწავლებელი აქ რო იყოს და რომ თქვას, რომ მე მისით ვამაყობ, ეს ქნებოდა ჩემთვის ყველაზე დიდი მონაპოვარი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იქ სადაც არის, იქ ამბობს ამას. ვინ არიან ის მუსიკოსები, რომლებსაც გაიზარდე და ახლა რა მუსიკას უსმენ? დედა ჩემი ყოველთვის მოტივირებული იყო იმით, რომ მე გემოვნებიანი მუსიკა მომწონებოდა. ამიტომ ის, რომ დღეს კლასიკურ მუსიკას ვუკრავ, იმის დამსახურებაც არის, რომ ძილის დროს მოცარტს ან ბახს ვუსმენდი. მე არ მახსოვს ეს, რა თქმა უნდა. ყველა სტუმარი, ვინც კი სახლში ყოლია, იმას ამბობს, რომ მოდი
მოდიოდნენ სულ კლასიკური მუსიკის ხმა ისმოდა. ასე ესევე ისმოდა ქართული ფოლკლორული ხალხური მუსიკის ხმა და ჰამლეტ გონაშვილის ხმა და რაც მერე უკვე ძალიან დამეხმარა პოლიფონიური ყურის განვითარებაში, მაგრამ დღეს უკვე ვეღარ ვიამაყები მითი რასაც ვუსმენ, ვუსმენ ყველაფერს დაწყებული ბრიტნის პირიდან დაამთავრებული, რა ვიცი, ვინ თქვა ძალიან მიყვარს მერაბ სეფაშვილი მაგალითად და ძალიან დიდი სიესია მოუნებით ვუსმენ. და მე არ მგონია რომ რამით მაინც ადამიანი რომელიც შენთან ინტერვიუზე ზის, ეს ეხება ან წინა რესპონდენტებს, ან მომავალ რესპონდენტებს, რომ უნდა რცხვენოდეთ ან ეშინოდეთ იმის თქმა, რასაც უსმენენ. მიხარია, რომ ვარ ამაში ძალიან გულწრფელი, იმ არანჟირებებსაც ეთყობა, რომ ძალიან მიყვარს ეს მუსიკა, რასაც ვაკეთებ ალბათ. სპორტული ხარ? თუ იქით მიგყავს საუბარი, რომ ალადვურთი მიყვარს თუ არა? ძალიან მიყვარს. კი. 10 წლიდან სადღაც 17 წლამდე შეიძლებოდა ყოველდღე მეთამაშა უბანში კალადვურთი. მაგრამ 17 წლის რო შევსულდი, იქიდან მოყოლებული უკვე ძალიან იშვიათად თუ ვეკარები კალადვურთის ბურთს. აჰა. მაგრამ ესე იგი, ცხადია, ჩვენი საუბარი აუცილებლად უნდა დავასრულოთ მუსიკალური ნომრით, მაგრამ მანამდე მოდი წავიდეთ, კალათბურთი ვითამაშოთ და ისე ჩავწეროთ ბლიც კითხვები. კი ბატონო. კარგი, წავედით. When I let go, when I keep it real, I be feeling my flow, sipping my drinks on the beach, bellboy woke me up. რომელი მუსიკა გამოდგება და შენ ცხოვრების საუნდტრეკად? მოდი ვთქვათ, რომ ეს იქნება Beyoncé's Single Ladies. When I let go, when a party. ახლა ამ მომენტში შეყვარებული ხა? მოდი ვთქვათ, არა. მოდი თქვათ, არა? ისრო. რომელია ყველაზე ლამაზი სასიყვარულო სიმღერა? Stevie Wonder's You and I. Same. We are on earth together. It's you. მაინტერესებს სიბემოლი რატო გიწერია Facebook-ის აღწერაში? სიბემოლი არის ჩემი საყვალი ნოტი. იმიტომ რომ ყველაზე მეტი პიესა რაც მიყვარს, იწება სიბემოლ მაჟორი ან სიბემოლ მინორი. რაზე ტირი ხოლმე? რაზე ვტირი ხოლმე? მუსიკაზე ძალიან ბევრჯერ მიტირია და ასევე ძალიან ბევრჯერ მიტირია ფილმზე. რომ ფუნქში ითამაშავდი, თუ გიფიქრია ამაზე და რა როლი მოგიხდებოდა შენი აზრით? ვითამაშავდი ტიტანიკში. ვიქნებოდი როუზი. ესე. დიახ. მითხარი, ვისი ამბიცია გაქვს მაშინ? კარგი სიმხრივ თუ წავალთ დეფინიციაზე იყოს, რომ სრულყოფილად ვუკრავდე. მაგრამ უფრო ოცნება არის ვიდრე ამბიცია ეს. რომელია შენთვის გამორჩეული ციგნი და ასევე მაინტერესებს პერსონაჟი, რომელმაც შენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა? იცი არის, ახალხანს დავასრულე ჰანია იანაგიჰარას A Little Life და იქ არის პერსონაჟი ჯუდ და მან ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და ეს ციგნიც ნუ ნომერ 1 არის დღეს. საყვარელი დიზაინერი? ჩემი საყვარელი დიზაინერი არის ტომ ფორდი, ოღონდ გუჩიში რო იყო მაშინ. აჰა, კარგი. რისი სწავლა გინდა, მაგრამ ჯერ ვერ მოახერხე? ასტროლოგიის. როგორ ფიქრობ, ვისი არარსებობა დააკვდებოდა მუსიკალურ სამყაროს? ბახის და ბეთოვენის. კარგი, რა გაძლევს ინსპირაციას? ინსპირაციას მაძლევს მოგზაურობა და მარტო დარჩენა. და მეგობრები, მეგობრები ძალიან დიდი ინსპირაციას მაძლევენ სხვა ხუთაშორის და მარტა არ გაერიხე. გიგაშ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, უდიდესი მადლობა. ჩვენ ერთად გაატარე ეს დრო. ძალიან სიცი და ძანგულში. ჯერმართი ჯერ, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ მეტოქეები ვართ. მორჩა თამაში კი, ვიკაკა. ძალიან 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 დიდი გულშემატკივარი ვარ, ძალიან კარგად იციეს. ასევე ძალიან დიდი მადლობა.
ამ ძიფცეს ახო სპორტის სასახლეს და ჩვენ ცხადია დაგიტოვეთ. დაგიტოვეთ გიგაშას მუსიკალურ ნომერს და გემშვიდობებით. ერთჩაგდებას. ერთჩაგდებას. გემშვიდობებით. მომავალკვირაზე. მართლა აი გიგაშ არის აი ცალკე და საუბრობდა სიუჟეტის დროს რომ რაზე იტირეო და მუსიკაზეც მიტირია და ფილმზეც და მე გიგაშას რომ გუსმე მართლა სუცრემლები მომდის ისეთი ბედნიერების და რაღაც წარმოუდგენელი აღმოფრენის გრძნობა მეუფლება ასე და აი ახლა ხან გვეცინებოდა ხან გვეტირებოდა ხან აღფრთოვანებულები უსმენდით ხან ცოტა სევდიანი რაღაცნაირად გიგაშა არის ბევრი ბევრი მანამდეა და ბევრი უნდა იყოს კიდეც იმიტომ რომ უნიჭიერესი ადამიანი საუკეთესო ხო ბატონო რომ არის უნიჭიერესი ფენომენალური და ამ სიტყვის ესე თამამად ვამბობ და თან არის ფანტასტიკური ადამიანი და როგორ ეთყობა ადამიანს და ბედნიერებაა რომ ასეთ ადამიანთან ჩვენ გვიწევს ურთიერთობა და ჩვენი მეგობრები და როგორ უდგას მის მეგობრებს გვერდით როგორ გულშემატკივრობს სხვანიჭიერ ადამიანებს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოკლედ ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს და ამიტომაც არის ერთობლიობაში გიგაშა გიგაშა ნახე გიგა შენზე რო ვიცხებ საუბარს ვეღარ ჩენდები და მისი არაჩვეულებრივი ოჯახის წევრებიც უნდა მოვიკითხო რომ ძალიან თბილად ისაუბრა მე მგონი პირველად და ძალიან მიყვარს ისინი დედა мама დედა რა ბედნიერი ხარ გიგაშა რომ ყავ კი მე სულ მადლობას მოხდი მათ გიგაშას კი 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 იმიტომ რომ ჩვენი გადაცემისთვის გიგაშა კიდე ცალკე მონაპოვარია